რამდენი წლის ხარ? 65-ის. ნამდვილად? არა. სულ იტყუება, რა იტყუება, იმ დღეს თქვა 64-ის ვარო. ხო, ანიკო, ფილმი რო თავისუფლება ჯანგოს, ხო ის? კი, როგორ არის? თავისუფლება ჯანგოს. ჯანგოს. კარგი, მოდი, მალე დაუძახოთ ჩვენს სტუმართ, ხო? ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ ასაკზე. და ხშირად ვიძახით, რომ ასაკი ციფრებია, თუმცა მე არასდროს არ გამიცნობე ახრმათ არ მიფიქრია ამაზე. და ერთი ადამიანის გაცნობის შემდეგ მივხვდი, რომ რეალურად ასაკი მართლაც ციფრებია. ის ადამიანი არის ჩემთვის მოტივაცია, თუ როგორი უნდა ვიყო მას შემდეგ, რაც გაივლის კიდევ ჩემს ცხოვრებაში 30 წელი. მოკლედ ლილი კაშია. 80 წლის ლილი კაშია, აი მართლა არ მჯერა ამას რო ვიძახი, რომელთან ერთადაც იორდანიაში ვიმოგზაურე და გადამრი ახლა ნახეთ, შემოიპარა თავდაბალი, კულტურული. ბუდაბი. ნახეთ, საფარი, მომძანდით ქალბატონ ლილი. მომძანდით, გამარჯობა. ვიდრე ქალბატონ ლილისთან გადავალ, აი ნახე ქალბატონო არ გამაგონო და რა გადასარევი. ძალიან ბევრი ვიშრომე იმაზე, რომ ქალბატონ ლილის მიმართო ასე. ლილი, მადლობა მომძანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მართლა ძალიან ბევრს საუბრობთ ამ ასაკზე და სულ ვამბობთ, რომ უფრო ეს აკი კაცო ციფრებია. თქვენ ხართ რეალური მაგალითი იმისა, რომ ასაკი მართლაც ციფრებია. რას აკეთებთ იმისთვის, რომ 80 წლის ქალი დღეში 17 კილომეტრს ხალისიანად ისე გადის, რომ აქეთ ჩვენ გვამხნევებს ვის მასზე 30, 40 და 50 წლით უმცროსები ვართ. ეს იორდანიაში ხდებოდა. იორდანიაში ხალხო 17 კილომეტრი გაიარა ერთ დღეში ისე, რომ არ დაუწუწუნია. მის მერე რაჩა მოვიდა ქალბატონი ლილი, ქალბატონი ლილი ცხებოდა ლილის თავზე. კი, ასე არა. ხა ადამიანმა გთხოვათ სამჯერ, რომ ქალბატონს უნდა მიძახებს და ლუჩა აყერებს უღებ. ისე შევიცხადე, რომ გავიცანი. ვეცდებით, ესე უცფათ არ შეიძლება. მე ვერ მოვახერხე. კარგი, ლილა, რა არის საიდუმლოება იმისა, რომ აი ამ 80 წლის ასაკშიც მარტო წამოხვედით სამოგზაურო და აი ასე ლაღად გაერთეთ. ნანიკო, დიდი ხანია ვოცნებობდი პეტრა მენახა. და რაღაცა წლების წინ ბათუმიდან ჩემი სკოლის მეგობრის, ბავშვობის მეგობრის, კი, შვილებმა დამირეკეს, რომ მივდივართ მოსალოცად და რაღაცად იქეთ მხარეს, მტარი ზღვის იქეთ მხარეს, იერუსალიმში. და ხوار წამოხვალო და წავედით. და მივყავდით სინას მთაზე მოსალოცად და აქეთ მხარეს როჩა და იორდანია ეს თავისი ფერის მაღლობებით რაღაც. ნეტა იქეთ მხარესაც თუ მოხვდები, მეთქი და უცებ ხედავ დევს, რომ მივდივართ იორდანიაში რაღაცა და აი ასე გავრისკე. არა, ეს არ იყო გარისკვა. მოდი, მოდი, მოდი ვიტყვი, ერთად ვიყავით და დედას ფიცავარ. ჩვენი კოლორიტი იყო, იმიტომ რომ ყველაზე კარგ ხასიათზე იყო ლილი, ნაკლებად წუწუნებდა კი არა და აქეთ გვამხნევებდა. რას აკეთებთ იმისთვის, რომ აი ასე ხართ დღეს? 80 წელი არ არის ცოტა. ნამდვილად არის ცოტა. ეს ჩემი გადაღებული ფოტოა. ეს ფოტო უკვე ძალიან პოპულარული ფოტოა, ნამდვილად. აქ უდაბნოში ვართ, ვადირუმის უდაბნოში, სადაც ვადირუმის უდაბნოში. ხო და რა არის საიდუმლოება, ლილი, აი ყველა. არ ვიცი, რაღაცა მიყვარს ახალგაზრდები, მიყვარს სიცოცხლე, მიყვარს სიყვარული მარკესი ამბობს, სანამ გეყვარებათ სიყვარული, არ დაბერძებით და ვწრდილობ. თავიდანვე ასე იყავით. ალბათ, ალბათ, ალბათ. მადლობა კიდე ჩემ მშობლებს, რაღაც ალბათ ჯამრთელები და ხო, აი ეს უნდა მეკითხა, აი ფსიქოლოგიურად ლილი გასაგებია, რომ ბაჩუქეს ჯამრთელობა. აი ფიზიკურად ხო უნდა შეძლება მაგას, რასაც თქვენ აკეთებთ და რამეს აკეთებთ ამისთვის განსაკუთრებულს? არ ვარჯიშია, რაღაცა დათვის თუ არ ვიცი ახლა. ცხოვრების სტილი. აი რომ მოყვებიან კოსმეტიკაზე, ამას ხმარობ, ისევ შვები, ასე არაფერი ცხოვრებაში. ბრიჯიტ ბარდოსავი და ბრიჯიტ ბარდოსავი, აი იუმორიც იდეალური. ჯიში, ჯიში, აი გენეტიკა თქვენი, დედა როგორი იყო? რა ვიცი, ნორმალური ჯამრთელი დედა და мама, ძალიან სითბოს გამცემი, ძალიან და რაღაცა, რა ვიცი, რასაც გასცემ ალბათ გვიბრუნდება, ნანიკო, არ არის ასე სიკეთის გამცემი და არის ხოლმე რაღაცა კარგ ხასიათზე, როცა ხარ არ გშურს, არ გაწუხებს ვიღაცის რაღაცა, ეტყობა რაღაცაში გეხმარება.
არის ხოლმე ხშირად, აი მე მაგალითად მეუბნებიან, შენ არაფერზე არ დარდობ, არაფერს არ წუხარ. ძნელი და საჯარო. ხა უნდა რომ ლილისავით იყოს 80 წლის ასე მდგომარეობაში. ხო, რა თქმა უნდა. როგორ გევარ სამი ვენერას. ხო, აი ჯანმრთელობაზე ზოგადად გარეგნობაზე, აი ყველაფერზე ნერვები ხანდახან ძალიან უშლის ხოლმე ამ ყველაფერს. აი თქვენ როგორ ძიმე ცხოვრებაში სადარდო არის ბევრი. ვერ დაივიწყებ, ვერც იორდანიამ დამავიწყა ის რაც გულში ტკივა, მაგრამ რაღაცა ახლის ნახვა მოგზაურობა თავიდან გბადებს რუსკა, ასე მგონია, რო ჩამოვდივა რაღაც ენერგიით და რა ვიცი, სავსე ისევ წყურვილი იმის, რომ კიდე წახვიდე სადმე და მოასწრო. მე კი ძალიან ფინალში ვარ უკვე. არა, რა ბძანებ, რა ბძანებ, მაგრამ ხო ხედავ მაინც ამას ქვია, რვიანი რო დაგეწერება წინ და მაინც გინდა სადღაც წახვიდე. ცოტა გაგზნობა რვიანი, რვიანი 80 წლის გახდი. იცი რა, აი ვიგრძენი და მხრებზე რაღაცა დამაწვა სადა რაღაცა, რა ვიცი, აბა რაღაცა არ ვიცი რა არის, სიკერკეტე თუ სიბრძნე. რა მაინტერესებს? მიხარია სიყვა. რა მაინტერესებს, იცი? 30 ოქტომბერს გახდა 80 წლის, ანუ მისთვის ეს შეგრძნება არის სულ ახალი. რამდენი მორიელებს ხედავთ ახლა? მორიელი, სამი მორიელი. რა მაინტერესებს, იცი? ნახარიელი. ძალიან ხშირად, აი მე მაგალითად ა ვერ ვნანობ ხოლმე რაღაცებს, თუმცა მაქვს სინანულები. აი არის რამე, რასაც ნანობ და ესე უნდა გამეკეთებინე. ნანობ, ბევრი რამეა, რასაც ნანობ და ასაკის მერე, მაგრამ გამოსწორება უკვე რა ვიცი, ნანობ, როგორ არა. მე არ მგონია, რომ ადამიანი რამეს არ ნანობდეს. კი, იგია. კი, მაგრამ იმდენ კარგი ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაც მე ვნახე. შეიძლება ერთი რაღაც მოუყვე. მკვდარ ზღვაზე განვისვენებ, ზოგი ტალახში ამოგანგნული, ზოგი რაღაცა შვება და უცებ ხედავ ლილი გამორბის ტელეფონით. კოტ, კოტე არის მისი მეუღლე. ხალხო, მათ სიყვარული აქვთ. აი, მე არ მომივა აზრად, რომ ასე კნინობით ფორმით დაურეკო, ხო? კოტ, მოგენატრე. კი, იცით როგორ იმე, იცით როგორ. აი, შეხედე, ხვარშურ, ხო? აი, შეხედე ახალგაზრდობის ერთ-ერთი. აი, მაგითო ხო? ხო, აი, სიყვარული ძალიან აძლიერებს. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ხო, გუშინ მომიტანა მორიელებზე რაღაც საშინელებები, წაიკითხა და აი ეს ახართ მორიელები. ხო, მაგრამ თვითონაც არ ჯერა მჯერა. კი, რო ხო, მორიელები კარგები ვართ. მორიელები კარგები ვართ, აი სამნი აქვს ხედავთ მინიმუმ. იცით რა მაინტერესებს? აა სიყვარული ალბათ ჩემთვის არის გამწევი ძალა. მის გარეშე ცხოვრებას ალბათ გეთანხმებ, ხო? გეთანხმებ. და აი ამდენი წელი როგორ შეინარჩუნეთ ეს, რომ ვიდეო ზარით ურეკავთ და კოტ თან იფრანჭებოდი. მოგენატრე. ხო. ისე ნანიკო პრანჭვა არ ვიცოდი და ეს ალბათ ჩემი დიდი ნაკლი არ. რუიანი შემდეგ დაგეწყოთ, ხო? ეხლა ხანს დაიწყეთ 14 წელი. ხო, ცოტა პრანჭვა რომ ცოდნოდა კარგი იქნებოდა. რატო რისთვის? აი რატო? რა ვიცი, ახლა მამაკაცებთან ცოტა მეგობრობა შემეძლო რაღაც და გვერდში დგომა, მეგობრობა რაღაცა. თუ დამავალებ, ისე შეგისრულებ, რომ კი, кай შესრულებელია. აი ხო, პრანჭვაზე რო ასე ამბობ, თქვენი მეუღლე არ ეჭვია. დაბრაზდება. არა. ეხა კითხებ, არა, მია, მოვიდა შენი დრო. არა. უჩუბობ საერთოდ. ხდება არ კითხვა. შეკითხვა in action. ხო, აი ეხლა ასე ხმამაღალი ჩხუბი არა და რაღაც. არა, ხმადაბლა მტრის. იმიტომ იმდენი წლის მეგობრები ვიყავით, რომ უკვე რაღაც ასე ხმამაღლა აუ რაღაც, მაგრამ ხანდახან მომინდება ალბათ რომ გავგლიჩო. კაგიო? ვაიმე რა კაცო. მაგრამ რეალიზებურად ჩხუბოთ ხოლმე თუ არა? არა, ხო? არა, ბევრი რამე საერთო გვაქვს, გვიყვარს კითხვა, ფილმი, სპორტი. სპორტი, სპორტი. იცი როგორ იცი? აი პრანჭვას მინდა დაუბრუნდე, რომ გაიცანით თქვენი სიყვარულის ისტორია, მაინტერესებს. მაშინ არ ეპრანჭებოდი? არა, არა, არ ვეპრანჭებოდი, არა. რითი მოხიბლეთ? ხო გითხრათ 15 დღეს. როგორ დაინტერესეთ, როგორ გაიცანით ერთმანეთი? არაფერი მოხიბლული ვარ, არ ყოფილა ესეთი რამე. არა. თავისი, ხო? არა, ჩემი რომეო მასე არ არის. არა, აბსოლუტურად არ ყოფილა, არა.
არათნაირ მოხიბლვა არაფერი. უიმე რამდენი წლის მერე მოხდა. სხვები უფრო კარნახობდნენ. ანუ რომანტიული არ ხართ? რომანტიული არ ხართ? მე კი. მაგან დამღუპა. უფრო რომანტიკა ვიდრე პრაქტიკა. ვიდრე პრაგმატიკა. მაგრამ მე ვიტყვი ახლა არ ვარ პრანჭიაო. პრანჭიაობა არ ნიშნავს რომ სულ კაბაში და მაგაფისია ფესაცმოზე იყო და მაკიაჟით. პრანჭო არის შიგნიდან, ხო? ადამიანები ვიპრანჭებით და თქვენ ისე კარგად იპრანჭებით, ლილი. ვაიმე რა. დედა ფიცა. თა შიგნიდან რომ იპრანჭები, მე თვალებზეც გეკობა. ლილი ჯგუფი 28 კაცი ლილის უყურებდით პირში, რაც იყო და ლილი. ვაიმე დანიკო. ლილი იყო არის და იყო ჩვენი კოლორიტი და ალბათ ჩემს მოგზაურობას აზრი არ ექნებოდა რო არა ლილი. მე მომინდა თქვენ მისი ხასიათი, ხასიათი. არა, ძალიან გაგვილამაზეთ ნიკამ და შენ და საერთოდ რა კარგი ჯგუფი აღმოჩნდა. ვიღაცამ ესეთი პოსტი დადო, რომ ამდენი დღის მანძილზეო ვიღაც ცუდი ვერ შეიკავებდა თავის სიცუდესო და ეტყობა ყველანი კარგებია. ე ჯაჯანიძის პოსტი იქნებოდა. ჩხუბა. არა ჩხუბთანაკავშირებული. არა, ხვათაშორის იცით რა, ეხლა სამწუხაროდ ვერ ვიტყვით იმ ტურისტული სააგენტოს სახელმწიფოს. აი მომსახურე პერსონალი თავის დირექტორიან აი საოცარი ხო არა გუშინ შევხდი იდეალური გოგონები არის მაგაზე არა ლაპარაკი არის ვინც იყო წასული იმ ჯგუფზე ადამიანებზე მე სტუმრებს უნველყო იმან ეკაც არაჩვეულებრივი იყო და ძალიან ბევრი მარინები ვყავდა, ბანანები, მაიკოები, ნანები და ლილუები. სულ ყველა დოდო და არისო დაცული. არაჩვეულებრივი გურამი, გია. კი, ყველა ძალიან კარგია. ნუ არ ვიცი, არ ვიცი, მუსიკო. აი ამან ძალიან გაგვამ თითრა წუწუნიკოები არისო. ლილი, აი მე რომ ვინ აი თქვენ მითხარით რომ სპორტს უყურებო, გაინტერესებს სპორტიო. კი, კი. აი რა მაიც რა, გუშინ აი რაგბი რო იყო. სპორტი, აი გუშინ მე კი რაღა მოვკვდი ახლა. ნაპოლის უყურე და რაღაცა, მაგრამ ქუჩას გარეშე უყურებთ ნაპოლის? აი ეს არის ნამდვილი გულშემატკივარი. აი რაღაც ბარსელონა ჩემი. მოიც ერთსა ნანიკო ბაცალი. ბარსელონა? როგორ მიყვარდა გულშემატკივარი. ინიესტები და ის ეს მანდროს კარგი იყო გეთახმები. და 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 რა გიყურეთ გუშინ ჩვენებს? კი მე აი ხა დღესაც ხვამყარი ვარ. მეც ძალიან და იყო ის ორი საჯარი როგორ ვერ გაიტანა. აი დეტალი. არა, ეხა მაგაზია მთელი პროგრამა. მაგაზე ეხა მე გადაცემა მაქვს პირველზე. ერთიც რო გაეტანა მოვიგე. რა თქმა უნდა. ხალხო თქვენი დელი ის არის. აი ანალიზი გაგვიკეთა რაგმის როგორ მართლა ვიძახი. უბრალოდ მე გაგდები ჯარმები არ უნდა დაგვერტყა, უფრო თამაშით უნდა შეგვეტია, გადაგვეგდვა უძე და ლედო და ერთად. რა სიზამა ხო, ყოველთვის ვერ მოიგებ. თქვენი ჭირიმები ესე გამიხარდა ეს ეს. და ხერა ფილოსოფიურად უყურებ ცხოვრებას, რა სიზამ სულ ვერ მოიგებ. არა, იცი რა, მე ერთხანაზე შეიძლება ესე გამომივიდეს და გამიბრაზდეს ვიღაც ადამიანებს, ვისაც სპორტი უყვარს. ხო. ჩემ განეხა მიკერძოებული დამოკიდებულება მაქვს. თავისთავად. ახლა რა, ხო ცხადია, ხო? კი, უნდა ითქვას. ესეა, ხო და ესეა და ძალიან მიხარია, რომ აი ესეც არის ერთ-ერთი საიდუმლო რო იცოდე კიდე. ხო, მაგრამ მარტო სპორტი კი არის ის, ჩვენ არაჩვეულებრივი გიდი ყავდა და გიც ყოველთვის ასწრებდა ლილი. ლილი მიცის ყველაფერი, დაატრიალე გლობუსი, დაადე თითი, ყველა ქვეყანაზე რაღაც იცის. ანუ წასვლის წინ ახლა სადაც მიდიოდით ის ადგილი კაი გიხედეთ, ხო, რაღაცეები ალბათ დაწულებულიო. ისე პეტრაზე და იორდანიაზე ადრეც აი რო ვიცოდი, იმიტომ მომინდა იქეთ ნაპირზეო და როგორ ამისრულდა ნანიკო ესა. ოცნებები ხდება. კი, რაღაც გეოგრაფია მიყვარს ძიმა და მიყვარს. და ბევრი რამ. რაზე ოცნებობთ? რა ვიცი, აი დღევანდელ დღეს შვიდობის გარდა ოცნება არა მაქვს. გი, არ ვიცი ძალიან ისე გამომდის ახლა. და ყველა ჯამრთელად მყავდეს, ვინც მიყვარს, მეტი არაფერი საოცნებო არა მაქვს. ავიტან ყველაფერს. მე მაინტერესებს ვიცი რომ ხართ გურმანი და თქვენს Facebook-ზე, სოციალურ ქსელებში სულ რაღაცა ესეთი საინტერესო კერძების ფოტოები არის ხოლმე, გიდევთ ხოლმე. თქვენ თვითონ გიყვართ ხო? იცი რა, ჭამაზე მეტად რუსისკა გაკეთება მიყვარს. მაგრამ ჭამა გაქვთ აი მოგზაურობები და რეცეპტები რაღაცა სასწქენ რომელიც მოგეწონა. იცი რა, იქედან ახა ასე არა, მაგრამ იმდენი არის ინტერნეტში და ემაში რა. ხო, მიყვარს. ეგრე წულუკიდან შეგიძლია. ხელოვნება არის, მომზადება. ვიღაცა იტყვის, უი არა და რატომღაც ეს გონია საამაყო. არა, არა. ჯულია რობერტსმა თქვა ქალმა, 100 კერძის გაკეთება ქალმა, მაინც მინიმუმ რო არის ეს ის რა ქალია. ნუ 100 მიყვარს.
ასი ნამეტანი ხო არა ცოტა მაგრამ ასი და მეტი ხო ხო რომ დავთვალოთ არა ბევრი მაგრამ ზოგიერთი არის ახლა ძალიან დიდი ასაკის დედები არიან და ჩემი პირველი ხაჭაპური, ჩემი პირველი, აბა რა საჭმევს შვილს, არ ვიცი, ვერ გეტყვი. კიდე ლილის დედა არჩოლებრივ თვისება აქვს. ჩემი აზრით, ა? ეს კარგი თვისება აქვს. მე ჩემე ვგევარ ლილის. ზოგადად მე ახლა ხმამაღლა მინდა ვთქვა, რომ გავიზდები, მე მინდა რომ ლილი გამოვიდე. ესე იგი, ხო შევჭამდი და ადგებოდა ლილი და ალაგებდა იქაურებას. არა და გვემსახურებოდა სასტუმროს ყავს თავის პერსონ. ლილი ალაგებდა, ლილი აწყობდა. ანუ ჩვენი დედა იყო იქ ლილი. ეს თვისება გეხმარება ცხოვრების დაალაგებაში, იმიტომ რომ მე რო ვალაგებ, თუისაც ვალაგებ ამ დროს. ალბათ კი, ნანიკო, მეხმარება, მიყვარს ძალიან. დალაგებული მიყვარს ყველაფერი. ქავტოლი რა უნდა გითხოთ? იცი აი ჩვენ ხა 90-იანებიდან იმ პერიოდში ცხოვრობდით, დოკუმენტებში ეს ყველაზე პატარაა. ხო, მაგრამ მე მაგ 90-იანებში. ხო, აი რა უნდა გითხოთ? ეხა ჩვენ ასე თუ ისე მე მგონი მოახერხეთ, რომ რაღაცა თანამედროვეობაზე მინდა ხაზე. თქვენ ხართ ახლა აი თანამედროვე ადამიანი. როგორ ვიყურებთ ხართ? ვსაუბრობთ ხართ? აი თქვენ როგორ გძნობთ თავს? ხო შეიცვალა ბევრი ფასეულობები, გადაფასდა ბევრი რაღაცა შეიცვალა. აი ამას როგორ აუღეთ, აღღობოდი ესე ვთქვათ. რა ვიცი, აბა რა გითხრა ახლა? არა, ნუ ვიცი, მის აუ ვერ გეტყვი, აუღე კი ჩვეულებრივია. ლილი ძალიან მარტივად მიყვება თანამედროვეობას და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ ასეთია დღეს. ბენი გადმოსახედიდან ახლა ხედავთ ახალგაზრდებს, წასული იყავით და ნახეთ. აი როგორ შეაფასებდით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ადრე ჩვენ დროს ასე იყო. აი როგორ ჩვენ დროს შეიძლება რაღაცაზე მწდება გული, ამას ახლა ვერ ვიტყვი, რომ რაღაც არ იყო იმ დროს კარგი, რაღაც საბჭოთა პერიოდში ისე იგონებენ, მაგრამ ისეთი სიყვარულებში და სითფოში ვართ გაზრდილები. ციგნის ყიდვა არისო პრობლემა რაღაცა, რა ვიცი. ყველაფერი ცუდი არისო იქ, მაპატიოს ახლა ვინმე თუ გონია რომ საბჭოთა კავშირს მივტირი, მაგრამ დღევანდელობაში ძალიან ბევრია კარგი გია და ახალგაზრდობა მოგწონთ? აბა რა. აი ტატუებიანი ბევრი საყურე უკეთია, სხვანაირად აცვლის. ბევრის არა, ზომიერება ამ დაჭხლეთი. აი რა, ვარ დაჭხლეთი. ხო, ცოტა მე მტკივა, რატომღაც მგონია რომ არ ვიცი, ალამაზებს ისე ვერ ვხვდები. შეიძლება ხო? შეიძლება. ნუ, ცოტა აქ შეიძლება ძველ მოდური ვარ, მაგრამ ისე ქავტოლი, ალბათ ზომიერებას აქვს ყველაფერში მიშველება, როგორც ხო, როგორც აბსოლუტურად მიშველება. ჩემს ვისაც როგორც მოწონს ისე უნდა. მეც ხო, ეხა მე რო ვიყო რაღაცა. მე ატუებს. შვილი, ჩემ დროს მხოლოდ რაღაც ასეთ ბიჭებს ჰქონდა ციხეში. რაღაც ხო, რა რაღაცა. ეხლა უკვე, რა ვიცი, ასე რომ რაღაც. აი ახალგაზრდებს რა. ლილი, ბოდიში, ლილი, აბანო. რჩევას მისცემთ ახალგაზრდებს, ვინც ახლა შედან ტელეეკრანებთან და გიყურებენ თქვენ და უნდათ რომ იყვნენ ესეთი ხალისიანები, ესეთი ენერგიულები, ესეთი ცხოვრების სიყვარული შეინარჩუნონ. რა ვუთხრა დედა, ძალიან მწვენია ეხლა მე მივმართო. რა ვიცი, ჩვენ მოგვიყევით, ჩვენ მოგვიყევით და ისინი ლილი, თელი ჯგუფი გიყურებს ეხლა აქ იწერება ყველა ერთად. ძალიან მწვენია. ყველა ამაზი ხარ ლილი და ჩვენი. ჩვენ წარმოიდგენ როგორ მწვენია, რომ აქ ვარ დღეს. აო, მაგრამ ეხლა თან უნდა გსიამოვნებდეთ კიდევ ასე. მაგრამ რა ვიცი, ყურადღება ხალხის. იყვნენ ცოტა ხალისიანები კარხასიაძე. არიწუწუნონ და არ უნდა შეკშურდეს არავის. ჩვენ გვიფუჭებენ რაღაცას და არ უნდა შეკშურდეს არავის. და ბოროტება არ უნდა გაივიდო თავში. აი ეს არის ამ თავი. ნამდვილი და მე ჩემს დედის და მამის საფლავზე რომ ვივდივარ, სულ მადლობას ვეუბნები რომ გვასწავლეს რომ არ უნდა ვშურებოდა და წყებოდა სვისი. ფაქტები იქნება შე ლილი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ ახლა მე მგონი ნანიკო რუბრიკას გააკეთებს, მინდა ვიყო ლილი. აა ეს დაწერა და მო. კი, რომ გავიდები ლილი გამო. რომ გავიდები ლილი უნდა გამოვიდე, მიზანი გამო. ჯანმრთელობას გისურვებთ. ესეთი ყოფილიყავით, რამდენი ხანის თქვენ გიდათ, გემოგზაუროთ სადაც გიდა და ჩვენ საქავართ, რა ვიცი. და ეკა ნახე ეს. მე და ლილი კიდე უნდა წავიდეთ სადღაც ერთად, რო და მეც წამიყვანეთ რა. შენ სამოდი, შენ და შენ საქართველოს სპორტს ისე გაემარჯოს, რომ
ხო. ვიზავ ჩვენ მაგას ყველაფერს ერთად. ფეხბურჩიც და ყველაფერს. ყველაფერში აბსოლუტურად. დიდი მადლობა ეგრე სანდრო ბაზაძე რეიტინგში ბოფარიკავი პირველზე გადავიდა გუშინ. ხო, ხო. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის.